თამაში. კეროლინ მაშალის მოთხრობა. რობიკო დანაღლიანებული იყო. დროდადრო დიდრონი ცრემლები ჩამოსდიოდა პატარა პერსახეზე. რადგან წუხდა იგი, გვალეში ყველა ავდა ოჯახი რობიკოს გარდა. მართალია მას ყველან ძალიან კარგად და თავაზიანად ემყრობოდნენ, მაგრამ რობიკო ამჩნევდა, რომ იგი საკმაოდ განსხვავდებოდა დანარჩენებისგან. მისი მეგობრები იყვნენ მრუწილური და გლუვი. რობიკო კი გახდა წაწეტებული. როცა ის ცდილობდა ხოლმე თავის ერთ-ერთ საუკეთესო მეგობართან, ოთარ ოვალთან ჩახუტებას, ოთარი იწყებდა უყურას. ძალიან ჩუმად რომ რობიკო არ გაინაწყენებინა. როდესაც რობიკო თავის მეგობართან წრიალა წრესთან ერთად ცრემლობდა, ცრემშენივრად მიგორავდა. რობიკო კემი ბრახუნებდა. ბახ-ბუხ, მას ხომყელი გვერდები ჰქონდა. ვინმე აღმოხდა ერთ დღესაც რობიკოს. თუ კი წარხვალ მრავალ კუთხედების ქვეყანაში, იქ შეიძლება შეიტყო ეს, მოესმა იდუმალი ხმა. შენ თავადვე ხარ, შეეკითხა რობიკო. გეომეტრიის დიდი ჯადოქარი, იყო პასუხი. რობიკო გზას გაუდგა. პატარა რობიკომ ბევრი იარა, 99 გადალახა, სანამ ბოლოს მიაღწია მრავალ კუთხედების ქვეყანას. თავდაპირველად რობიკომ დაინახა მაღალ ბოძზე შემოსკუპებული მრავალი კუთხედი, რომელსაც სახეზე ეწერა სიტყვა სტეკ. კეთილი იყოს შენი მობრძანება მრავალი კუთხედების ქვეყანაში, უთხრა მან. რა არის მრავალკუთხედი? შეეკითხა ცნობის მოყარე რობიკო. მრავალკუთხედი არის ტყელი, შემოსაზღვრული ფიგურა, რომელსაც აქვს 3 ან მეტი სწორი გვერდი. მიიღო პასუხად. ზოგი ჩემი საუკეთესო მეგობარი მრავალკუთხედია. შენ ცოტათი შემსაყვარე მეგობარ, სოფოს ფეროს მაგონებ, ოხოს გარშემო სულ ტეხილი ხარ. ჩემი სახელია ოთო ოქტაგონი, გაეცნო მრავალკუთხედი. ეს იმას ნიშნავს, რომ გვერდი მაქვს. მე ვარ წესიერი მრავალკუთხედი. ჩემი გვერდები თანაბარი სიგრძისაა, ხოლო კუთხეები ტოლი. იცი რომ შენც მრავალკუთხედი ხარ. ამ ქუჩაზე შეგიძლია იხილო შენი რამდენიმე ნათესავი. მადლო, უთხრა რობიკომ და ბრახუნით განაგზო გზა. მოსახვევში იგი შეეფეთა პატარა უცდაო ფიგურას. შენ არ გავხარ ოთო ოქტაგონს? იმიტომ რომ მე არ ვარ ვაკუთხედი. მე მაქვს 3 გვერდი და 3 კუთხე. სახელად კი მქვია სალომე სამკუთხედი. შენ ჩემი და ხარ? არა, ჩემი და მაკამ ახლო კუთხა. ისიც სამკუთხედია. მის თითოეული კუთხე მართკუთხედზე ნაკლებია. ჩემი ძმის ბადრი ბლაკუთხას ერთ-ერთი კუთხე კი მართკუთხედზე მეტია. ხოლო ჩემი ჭკვიანი ძმის მამუკა მართკუთხას ერთი კუთხე ზუსტად მართია. გზაზე კიდევ შეიძლება შექმნას შეინათესავები. ცოტა ხანში რობიკომ დაინახა კიდევ ერთი მრავალკუთხედი. მას არ ჰქონდა ოთო ოქტაგონისა სალომე სამკუთხედის მსგავსი ფორმა, მაგრამ ნამდვილად სასაცილო გამოიყურებოდა. გამარჯობა, შენ შემის ძმა ხომ არ ხარ? არა, მე ვარ შენი ბიძაშვილი, ოთხკუთხედი. ფიგურა, რომელსაც 4 გვერდი აქვს. მათგან 2 პარალელურია, მაგრამ არა ერთნაირი სიგრძის. დანარჩენი 2 კი არც ტოლი სიგრძისაა და არც პარალელური. მე მქვია ტარიელ ტრაპეცია. მასასაბამე მე 4 კუთხედების ოჯახიდან ვარ? რა თქმა უნდა,
შენ გაქვს 4 გვერდი და 4 კუთხე. აი, ხედავ რომ სწორედ შენი ერთ-ერთი ძმა, მოდის ახლა აქეთ. გამარჯობა, ჩემი სახელია რატი. აბა თუ გამოიცნო გვინ ვარ, მეც 4 გვერდი მაქვს, თუმცა ისინი თანაბარი სიგრძისაა. მე მაქვს აგრეთვე 4 კუთხე. და ყოველი მათგანი მართია. ეს საკმაოდ რთული ამოსაცნობი ყოფილა. შეგიძლია დამეხმაროთ არიე? რა თქმა უნდა, დაგეხმარები. რატი არის კვადრატი? კარგი, სწორი პასუხია. ახლა კი მე შენ ჩვენი დის მართას გასაცნობა წადი. გაიცინა რატი კვადრატმა და ისინი სწრაფად გაუდგნენ გზას. სიამოვნო გარეგნობის 4 კუთხედი. აი მეც აქ ვარ. მე ზოგჯერ კარის ფუნქციასაც ვასრულებ. მე 4 კუთხედი ვარ. მაქვს ერთმანეთის მოპირდაპირე თანაბარი სიგრძის გვერდები, რომლებიც ქმნიან მართ კუთხეებს. მე ძალიან მიხარია შენი ნახვა. ჩვენ ყველანი ველოდებოდით ჩვენს ჩამოსვლას, რათა მთელ ოჯახს ერთად მოგვეყარა თავი. მართალია მე ახლა უკვე ვიცნობ ჩვენი ოჯახის რამდენიმე წევრს, მაგრამ მაინც უცნობი რჩება ჩემი ვინაობა. კარგი, მოდი დაგაკვირდებით. შენ გაქვს 4 გვერდი, რაც იმას ნიშნავს, რომ 4 კუთხედი ხარ. როგორც ტარია ტრაპეცია, მართა მართკუთხედი და მე რატი კვადრატი. შენი ყველა გვერდი ერთნაირი სიგრძისაა, როგორც ჩემი, მაგრამ შენ არ ხარ კვადრატი. ვინაიდან შენი გვერდები არ ქმნიან მართ კუთხეებს, მაგრამ მე შენ და მართას სამივეს გვაქვს პარალელური გვერდების 2 წყვილი. რობიკო, შენ ყოფილხარ რომბი? დიახ, ჩვენ მე, შენ და რატი ვართ პარალელოგრამები, რადგან თითოეულ ჩვენგანს აქვს გვერდების 2 წყვილი. ვაშა, ბოლოს და ბოლოს მივაგენი ჩემს სახელს. დიდი მადლობა თქვენ ყველას და განსაკუთრებით კი გეომეტრიის ჯადოქარს ჩემი ნათესავების პოვნაში და დახმარებისთვის. Pues წინაშე თავი მოიწონეს მესამე A და მეოთხე B კლასის მოსწავლეებმა. ოჩახი ქირებები დაგაგრძელეს. რობიკო, გიორგი ნარიკაშვილი. დანიკა ათუნაშვილი. გიორგი ზაუტაშვილი, ოვალი. კვადრატი, გიორგი დათაშვილი. სამკუთხედი ნატა გრიგალაშვილი. წრე, ნინო ათუნაშვილი. ტრაპეცია, გიორგი მიჩიტაშვილი. მართკუთხედი, გვაცა ტატიაშვილი. 8 კუთხედი, გიორგი ციციშვილი.